Bolo ორი წელია მოსწავლეების მიერ სკოლის დატოვების ფაქტები გახშირდა. Წელს დაახლოებით 8000-მდე მე-12 კლასელი საატესტატო გამოცდებზე არ გასულა. Განათლების სფეროს ექსპერტთა ნაწილი ამ ფაქტს სკოლის დირექტორებზე ზეწოლას უკავშირებს. Განათლების სამინისტროს ინფორმაციით კი წელს საატესტატო გამოცდებში მოსწავლეთა მხოლოდ 5% ჩაიჭრა. განათლების სამინისტრო ბოლო დღეების განმავლობაში საატესტატო გამოცდების წარმატებით ჩატარებით იწონებს თავს. ამის საფუძველი სტატისტიკური მონაცემებია, რომლის მიხედვითაც წელს საატესტატო გამოცდებში მინიმალური კომპეტენციის ზღვარი მხოლოდ 5%-მა ვერ გადალახა. შაშანკი ჩაჭრილთა რაოდენობა 17% იყო. ერთ წელიწადში განათლების სფეროში ასეთი პროგრესი თავიდანვე გახდა ეჭვის საფუძველი. ილიას უნივერსიტეტის პროფესორი სიმონ ჯანაშია დარწმუნებულია, რომ გამოცდებზე ჩაჭრილი მოსწავლეების რაოდენობის შემცირება სკოლიდან გარიცხული მოსწავლეების ხარჯზე ხდება. საატესტატო გამოცდები გამოცდების სისტემა ხელს უწყობს იმას, რომ სკოლის დირექტორები და მათ შორის და ასევე სახელმწიფოს წარმომადგენლები, თქვათ რესურს ცენტრების წარმომადგენლები და სხვაები დაინტერესებულები არიან, რომ არ აჩვენონ ცუდი შედეგები საატესტატო გამოცდების სტატისტიკაში. საგდატის ინფორმაციით 2011 წელს მე-11 კლასში 43000-ზე მეტი მოსწავლე სწავლობდა. მე-12 კლასის საატესტატო გამოცდებზე კი მხოლოდ 35000 მოსწავლე გავიდა. 8000 მოსწავლის მიერ სკოლის ერთბაშად დატოვება საეჭვოდ ეჩვენება სტრატეგიულ გამოკვლევათა ცენტრის დირექტორს ნათელა სახოკიას. მე არ ვიცი ის ბავშვები თავისინებით არ მოდიან თუ შეშინებული დირექტორები ეუბნებიან არ მოხვიდეთ გამოცდაზე, მე ეს არ ვიცი. რაც შეეხება იმას, რამდენად სწორია, რა თქმა უნდა, არ არის სწორი, პირდაპირ დირექტორი დაადანაშაულა იმაში, რომ ბავშვი ცუდად სწავლობს. ის რომ მოსწავლეების გამოცდაზე ჩაჭრის გამო დირექტორები მკაცრად დაიშჯებიან, საქართველოს მთავრობაში არ მალავენ. რამდენიმე დღის წინ სკოლის მოსწავლეებთან შეხვედრაზე პრემიერ-მინისტრმა დირექტორები მკაცრად გააფრთხილა. ასევე წელსაც ვიდაგეთ, რომ გადავხედავთ იმ დირექტორებს, რომლებთან სკოლის მოსწავლეებმა წელს შედეგი გააჩვენეს. ეს ძალიან მარტივი სამოტივაციო ფორმულაა. ყველაზე ცუდი დირექტორს უნდა კონდეს იმის შიში, რომ ის სამუშაოს აკარგავს, ყველაზე კარგი დირექტორს უნდა კონდეს იმის იმედი, რომ აუცილებლად წახალისებული იქნება თავისთან. სამსახურიდან გათავისუფლების შიშით დირექტორები, რომ მოსწავლეებს გამოცდებზე არ უშვებენ, ამის შესახებ სოციალურ ქსელებში ბევრს საუბრობენ თავად მოსწავლეები, თუმცა ისინი ტელეკამერებთან საუბარს ერიდებიან, რადგან მათი თქმით არ სურთ მოგვიანებით ოროსნებისა და ხულიგნების ეპითეტით მოიხსენიონ.